რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმები ძვირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა წახნაგები. ჩვენ გვყავს მე ლევან ბერძენიშვილი, ლიტერატურული გადაცემა და ამ გადაცემაში ჩვენ გვყავს რუბრიკები. ერთ-ერთი ასეთი რუბრიკა ახალი შემოღებული არის ექსეგი მონუმენტ, ანუ ავაგე ძეგლი. ავაგე ძეგლი არის რუბრიკა, რომელიც საუბრობს შედევრებზე, პოეზიაში, პოეტურ შედევრებზე, ლექსებზე. დღემდე ჩვენ გვქონდა საუბარი გალაქტიონის ორ ლექსზე და დღესაც გალაქტიონი გაიელვებს, ასე თქვა, ჩვენ საუბარში, მაგრამ საუბარი იქნება სხვა პოეტზე. ერთხელ სერგი ჭილაიანი ქართულმა კრიტიკოსმა დაწერა ასეთი წერილი, იყო ასეთი პოეტი. და მართლაც დღეს საუბარი გვექნება პოეტზე, რომელიც იყო ასეთი პოეტი. ლაპარაკი არის ტერენტი გრანელზე, კაცზე, რომელიც განსაკუთრებული და გამორჩეული პოეტი არის ქართულ და საერთოდ პოეზიაში, იმიტომ რომ ჯერ ერთი თავისი თემატიკის გამო, უაღრესად მწუხარე და ასე ვთქვათ, ბნელი თემების ავტორია და მეორე თავისი განსაკუთრებული ტონის გამო, აი ამბობენ ხოლმე რომ ანიპოვა სწორედ ის ტიუნ, აი ის მიდგომა, ის ხმა, ის მელოდია, რომელიც მხოლოდ მას ახასიათებს. თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში, დღევანდელ ახლა მეოცე საუკუნის ქართულ ლიტერატურაში ბევრი არ არის ისეთი პოეტი, რომელსაც ასეთი გამორჩეული ხმა ჰქონდეს. ნუ ახლა გალაქტიონი გასაგებია, არავისი არ შეგეშლება, მაგრამ ძალიან ხშირად ასე ვთქვათ, პოეტების განწყობები, ლექსები და სხვა ერთმანეთს ემსგავსებიან ხოლმე. ხოლო ტერენტი გრანელი არასოდეს არავისი არ შეგეშლება, ესეც ძალიან ძალიან გამორჩეული ხმა არის, ძალიან გამორჩეული ავტორია. ტრაგიკული ბედის და ტრაგიკული ცხოვრების კაცი გახლავთ. ტერენტი გრანელი მოგეხსენებათ, ესე იგი წალენჯიხაში დაიბადა, თავიდან მას ჰქონდა ეს ფსევდონიმი ტერენტი წალენჯიხელი და საკმაოდ ცნობილი კაცი იყო უკვე ამ წალენჯიხელის სახელით. სახალხო გაზეთში დაბეჭდა პირველი ლექსი, თვითონ არც დაუბეჭდავს. როგორც იხსენებს აკადემიკოს სიმონ ყაუხჩიშვილი, მოუტანია რაღაც ფურცელი, დაუგდია და გაქცეულა. ძალიან მორიდებული და მოგძალებული იყო და სიმონ ყაუხჩიშვილი იხსენებდა, რომ ესე გავხსენიო, წავიკითხეო და ისე მომეწონაო, რომ არც ვკითხე არავისო, ისე დავბეჭდი. აი მაშინ ჰქონდა ფსევდონიმი წალენჯიხელი. შემდეგ აიღო ეს ფსევდონიმი გრანელი, რომ მეცნიერება არსებობს მის ირგვლივ. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ ტერენტი გრანელის სახელთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ძვირფასი ადამიანი არსებობს, ვინც ეს სახელი აქცია იმათ, რაც დღეს არის. ახლა ახალგაზრდას უკვე ბევრს უყვარს, ბევრი იცნობს მის შემოქმედებას. ასე არ იყო საქმე. მე თვითონ ისეთი ცხოვრებით ვიცხოვრე, რომ გაგონილი ძალიან მქონდა, მანამ სანამ ლერი ალიმონაკმა არ გააკეთა ძალიან ბევრი, ბევრმა ადამიანმა ლერი ალიმონაკმა ვერ ულამა, ბევრი ადამიანი ჩაერია მის ბედში, მისი გარდაცვალებიდან დიდი ხნის შემდეგ. ტერენტი გრანელი 30-იან წლებში, 34-ში გარდაიცვალა და 40-იან, 50-იან, 60-იან წლებში არავის აღარ ახსოვდა. ეს 50-იანებიდან იწყება მისი დაბრუნება, მისი გახსენება და მერე ნერნელა ის იკავებდა იმ სიმაღლებს, რომელსაც იკავებდა. მას ჰქონდა ძალიან დიდი ბედი იმ თვალსაზრისით, რომ გალაქტიონი, რომელიც თითქმის არავისთან მეგობრობდა, რომელსაც ერთი მეგობარი ჰყავდა, რომელიც აი ძმასთან თუ ხანდახან ურთიერთობდა სხვა პოეტებიდან ძალიან ცოტა ვინმესთან ჰქონია მას კონტაქტი, აი ტერენტი გრანელს წყალობდა. ეს ჩანს გალაქტიონის ჩანაწერებიდან, ეს ჩანს მისი პირადი დღიურებიდან, ეს ასევე ჩანს თვითონ ტერენტი გრანელის პოეზიიდანაც და მის ირგვლივ არსებული ლიტერატურიდანაც. არსებობს ასეთი მითი და ახლა დღეს ძალიან ძნელია იმის გარკვევა, რამდენი აქვს სიმართლე და რამდენი არის ტყუილი და საერთოდ იყო თუ არა ეს ამბავი, მე არ ვიცი, მაგრამ ერთი მომენტი მაგზნობინებს მე, რომ აქ შეიძლება იყოს სიმართლის ელემენტი. თუ შეიძლება ამ მომენტს წინასწარ ვიტყვი, რომ გასაგები გახდეს რააზე არის საუბარი. დიდი ქართველი პოეტი და უბწინვალესი ქართველი მთარგმნელი, ორგზის საბას ლაურეატი, უკაცრავად უკვე სამგზის საბას ლაურეატი, იმიტომ ბოლო საბას მან აიღო,
ფაუსტის პირველი და მეორე წიგნებისთვის აქვს აბა და ლიტერატურაში შეტანილი წვლილისთვის და დამსახურებისთვის დათო წერენდიანი იგულისხმება. აი ეს დიდი ქართველი თარგმნელი და პოეტი იგონებს ასეთ რამეს, რომ იგი ეს პირაცა უბარში აქვს ნათქვამი, დაწერილი მე არ მინახავს, მაგრამ იგი ასეთ რამეს ხვება, რომ ერთხელას გამოდიოდიო წერათა ახალგაზრდა ასე ვთქვათ ლიტერატურათა წრეში, რომელიც ხდება ბავშვთა სასახლეში, პიონერთა სასახლეში და გამოდივარ და უცებ, აი ესეთი უცნაურობა ხდება, იღება კარი და შემოდის გალაქტიონი. ბავშვები არიან, ლექსებს კითხულობენ, ეს სცენაზეა გასული ლექსი კითხულობენ, შემოვიდა გალაქტიონი დაჯდა. წავიკითხე ლექსიო და უყურებო ახლა გალაქტიონია, პატარაა ეს. გალაქტიონმა თქვა კიდე თქვასო. წავიკითხე მეორეჯერო, ამის მერე გალაქტიონმა თქვა კიდევ ერთხელ თქვასო. კიდე წავიკითხე, რა გადა წავიდაო და მე რომ შევატყვი ახლა როცა ყვებოდა ამ ამბავს და თუ წერდიან გულმოკლული იყო, იმიტომ ვერ გაიგო ამ გალაქტიონის საქმე, მოეწონა არ მოეწონა, რატომ იყო არ ვიცი. ახლა აი ამის ყველაფრის გათვალისწინებით მიუბრუნდეთ იმ მითს, ან ნამდვილ ამბავს, ან გადმოცემას, ან ლეგენდას, რომელიც აი ინტერნეტშიც არის და სხვაგანაც და ბევრი ლაპარაკობს ამას. ამბავი ასეთია, ნუ ტერენტი გრანელმა ერთხელაც დაწერა ლექსი. დაწერა შესანიშნავი ლექსი. მე ვიტყოდი დაწერა შედევრი, რომელსაც ჰქვია მემენტო მორი. მემენტო მორის იგი დაარქმევს შემდეგ 1924 წელს გამოცემულ კრებულს, მის საუკეთესო კრებულს, კიდევ 1926-ში გამოცემს კრებულს და იმის მერე იგი გაჩუმდება და ბოლო 8 წელი იგი ვერაფერს ვერ გამოცემს, ვერ, იმიტომ რომ ავად იყო, მოგეხსენებათ, სულიერადაც აიშალა და ძიმე ავტოფამ ხელი დარია და იგი ძალიან ახალგაზრდა სამწუხაროდ გარდაიცვალა. მემენტო მორი რომ დაწერა, მთაწმინდაზე ცხოვრობდა, ასე ვთქვათ, ჩემი მეზობელი იყო, მთაწმინდა კარგი ხალხის ადგილი იყო, მაშინ ეკალაძე ცხოვრობდა, გალაქტიონის სტუმრობდა ძალიან ხშირად, შემდგომში მოგეხსენება ფარაჯანოვი ცხოვრობდა, და ბევრი, ბევრი დიდი გენიოსი ხელოვანისა და კარგი კაცის გოგებაშვილის სახლი ეკა და აი ეს ამ მიდამოებში ცხოვრობდა სწორედ ტერენტი გრანელი. დაუწერია ეს მემენტო მორი და გახარებული ჩარბის უნდა სადმე წააწყდეს ვინმეს, ვისაც ეტყვის. და წააწყდა ოპერასთან გალაქტიონს. ოპერასათვის გალაქტიონის საყვარელი ადგილი იყო, ასე ვთქვათ, იქიდან ამოვიდოდა თავისი სახლიდან, რომელიც სამგლიდგამის წინ იყო და გაუნცელობის წინ იყო, ჩასაფრებული იყო გაუნცელობასთან გალაქტიონი, რომ ვინმე სხვა არ გამოეცათ მასზე ადრე და ყოველდღე აკონტროლებდა და მიდიოდა ხან ბუღალტერიაში და ხანსა და ხანსა და უამრავ ლექსი აქვს მიძღვნილი იქაური ხალხისთვის. იქიდან გადმოვიდოდა დღეს მისი სახელობის ხიდზე, ამოივლიდა ასე ვთქვათ აღმართს და შეხვდებოდა ხოლმე საქართველოს და მოწინავე ახალგაზრდობას ოპერის მიდამოებში და აი აქ შეხვდა სწორედ ტერენტის დიდკოს და ტერენტიმ უთხრა ლექსი დავწერო. აბა მითხარი ძამიკოა უთქვამს გალაქტიონს და ტერენტი უთხრა ლექსი. გალაქტიონმა თქვა კიდევ მოყევიო. მე გახსოვთ სამჯერ რომ ათქმევინა ლექსი დათო წერედიან, ზუსტად ისეთი ამბავია აქაც. ამას აიგოდა კიდე მოყვა, ასე ვთქვა, კიდე თქვა ლექსი და მესამეჯერაც ათქმევინა და კაია, ამიტომ კაია და წავიდა და ტერენტი გაცოფებული დარჩა, იმიტომ რომ როგორ ისე იგი კაია ძამიკო, ეს არ არის შეფასება ასეთი ლექსის. და გალაქტიონზე ძალიან ნაწყენი იყო და მეორე დღეს უკვე როდესაც ეს მთლიანად გაიაზრა, მიხვდა რა გაუკეთა გალაქტიონმა და გადაწყვიტა შურიც კი ეძია და სხვა, მეორე დღეს მოდის იმ სურვილით, რომ იქნებ სადმე წააწყდეს ამ გალაქტიონს და წააწყდა. ისევ იქ ოპერასთან და სანამ საჩხუბარ სიტყვას ეტყოდა, მანამ გალაქტიონმა ზეპირად უთხრა მისი ლექსი თავიდან ბოლომდე, თურმე სამჯერ იმიტომ ამეორებინებდა, რომ დაემახსოვრებინა გალაქტიონს, რომ ბრწყინვალე მეხსიერება ჰქონდა ჩვენ ეს ვიცით და გალაქტიონმა უთხრა მას ეს ლექსი და მე ნებას მივცემ ჩემ თავს, შეგახსენოთ რა ლექსია ლაპარაკი. ეს თავიდან ბოლომდე როგორც გალაქტიონმა იხუნა მაშინ მოუყვეთ ამ ლექსს, აბა ეს არის მემენტო მორი. ახლა უფრო ხშირია შეცდომების დაშვება, ახლა მოდის ივნისი, ირგვლივ მწვანე მოლია, ჩემი წმინდა სახელი პოეზიას დარჩება, ჩემი გული და სისხლი ეს მემენტო მორია. დღეს 3 ივნისის მინდა იყოს 13, ჩემს გარშემო ციხეა მწუხარების სავანე, რომ დომოდა სიცოცხლე სიკვდილს არ ვიწამებდი, მიწა არ იქნებოდა ჩემი თვის ცივი შავი სამარე,
სადღაც მთაზე იჭმა, სადღაც მთაზე ბურია, ამანაირი ღიმილი უწინ მე არ ვიცოდი, ახლა მე ცას უცხელი, ცაზე ანთებულია ვარსკვლავები, სიმბოლო თეთრი პარადისობის. ახლა რა ვქნა არ ვიცი, მე როდესაც ასე ვარ, როცა სულ სეპარება აჩრდილების სიბერის, მე ძლიერი ტალანტი, საციური არსება, ჩემი ნაძი სამშობლო, ვაჟვარდები ცისფერი, რა ვქნა შავი ღამია, ძიმე და უსაშველო, მახსოვს ჩემი სოფელი, მისი ყრუ ადგილები, ახლა რაღაც სხვა მინდა, რაღაც სხვა უსახელო, რომ დაღუპა მომელის ვიცი დანამდვილებით, ნელა გადის დღეები და ძნელია გარჩევა, მე ძვირფასო ვერ მოვალ, გზა შენამდე შორია, ჩემი გვარი, გრანები, პოეზიას დარჩება, ჩემი გული და სისხლი, ეს მემენტო მორია. აი ეს უთხრა თითქოს გალაქტიონმა, ასე გაახარა რა თქმა უნდა პოეტის გული და იმ დღეს თითქოს ორი დიდი მეგობარი და ქართული პოეზიის მშვენება ჩაუჭდა ამ საქმეს და იმდენი დალიეს, რამდენი საჭიროა. ტერენტი გრანელის ეს ლექსი გალაქტიონს რომ მოეწონებოდა ამაში ეჭვი მე არ მეპარება, იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს ლექსი აშკარად მისი ასე ვთქვათ მეტოქის და ამავე დროს მოსწავლის და ამავე დროს მასზე შეყვარებული კაცის დაწილია. ტერენტი გრანელი ერთადერთი ქართველი პოეტი იყო, ვინც 100%-ით აღიარებდა გალაქტიონს. ვისაც შურმათ ვალი არ დაუბნელა და ვინც ყასიდად კი არ ამბობდა კი კარგია გალაქტიონი და სხვა, არა ვინც გულწრფელად იცოდა ვინ იყო გალაქტიონი. მაგრამ ვისაც თავისი ადგილი ჰქონდა გალაქტიონის გვერდით ნაპოვნი და მან იცოდა თავისი ფუნქცია, მას ჰქონდა თავისი წარმოდგენა იმაზე, ვინ არის გალაქტიონი და ვინ არის ტერენტი გნანი. მან იცოდა, რომ გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზია. ანუ ტერენტი გნანი ჩვენ გვეუბნება, რომ გალაქტიონში ძირითადი ძალა არის დიონისური, დემონური ძალა. ანუ ენერგია, პეთხომენი, აღფეთქება, რაღაცა ხულიგნობა რა. და მასში თითქოს უფრო მეტი არის აპოლონური, უფრო სიზმრისეული. გალაქტიონი უფრო ღვინის და სიგიჟის და სიბობოქრის პოეტია, თუმცა ბოლოში იტყვის, რომ დაცხრაო ქალის სიბობოქრი და ტერენტი თითქოს არის უფრო სიზმრისეული, უფრო ნარკო, ასე ვთქვათ, გამახერებელი პოეზიის კაცი. თვითონ ეს ლექსი, მისი სათაური და საერთოდ კრებული სათაური მემენტო მორი ძალიან ბევრს ამბობს, იმიტომ მემენტო მორი არის ლათინური გამონათქვამი, რომელსაც სხვადასხვა მნიშვნელობა ჰქონდა სხვადასხვა ეპოქაში. სიტყვა სიტყვით ეს ნიშნავს გახსოვდეს კბდომის პროცესი. სიკვდილი გახსოვდეს არ არის, იმიტომ რომ კბდომა გახსოვდეს, ა სიტყვა სიტყვით თუ ითქვა. მემენტო თან არ არის უბრალოდ გახსოვდეს, ეს არის ისე იგი მემორზმნის, რომელიც დეპონენტური ზნარი, ასე ვთქვათ, ფუტურუმის იმპერატივი, მომავალი დროის ბრძანებითი კილო, მომავალში გახსოვდეს. უბრალოდ კი ამ წუთას კი არა, მომავალშიც გახსოვდეს კვდომა. ანუ გახსოვდეს, რომ მოკვდავი ხარ. გახსოვდეს, რომ ადამიანი მოკვდავია ნიშნავს იმას, რომ მან დიდი საქმეები უნდა აკეთოს, დღესვე და ახლა არაფერი არ გადადოს, იმიტომ მოკვდავი ხარ და მოკვდავი ხარ წამიერად. ყოველ წამს შეიძლება მოკვდე. ქრისტიანობაში ეს ნიშნავდა იმას, რომ გახსოვდეს, რომ ეს ქვეყანა არაფერს არ ნიშნავს. ის ქვეყანა, სადაც მიდიხარ, ის არის ყველაფერი. აქ გახსოვდეს, რომ წამიერი ადამიანი ხარ. და ტერენტი გრანელს სწორედ ეს ქრისტიანული გაგება აქვს ჩადებული მემენტო მორიში. ის ამბობს, რომ გახსოვდეს, რომ აქაურობა არ არაობა. თავი მაინც სული არის. ხო ამბობს, აქაურობა არის, ასე ვთქვათ, აი ეს ბობოქრობა, ხოლო სიმშვიდე, მარადისობა, თეთრი მარადისობა, ვარსკვლავები, რომელიც ამის სიმბოლოა, სულიერება, ის არის უკვდავება. ხორცი რო წარმავალია და სული რომ უკვდავია, ამაზე არა მარტო. ბარათაშვილი რასაც ამბობს, რომ სილამაზეა ნიჭი ხოლოდ ხორციელებისო, ესეც იგულისხმება. ანუ ამ ქვეყნეული ცხოვრება არ არის ყველაზე მთავარი. მე ამ ქვეყანაში პატარა მარცვალი ვარო, ამბობს ის, იმიტომ რომ ეს ფსევდონიმი, რომელიც მას აქვს, გრანელი, ყველაზე უფრო სავარაუდო ვერსიით ლათინური სიტყვა გრანუმიდან არის, რომელიც სწორედ მარცვალს ნიშნავს. მას თვითონაც აქვს ეს ნათქვამი, სიმოღავჩიშვილი ადასტურებს ამას, რომ აქედანა გრანელი, თუმცა არის მეორე თეორია და მესამე თეორიაც არის. მეორე თეორია ამბობს, რომ მომღერალი იყო იტალიელი, რომელიც აბესალომდა ერთ-ერთში, აბესალომისთვის მარეხის პარტიას მღეროდა და ჰქონდა ძალიან ლამაზი ხმა და ლამაზი იყო თვითონაც. ტერენტის ეს ქალი მოწონდა.
და ეს ელემენტი ამ კალთან დადიოდა ყვავილებით, მართალია ორი წელი სიყვარულზე ელაპარაკებოდა, ის ხალი იცინორდა, როგორც ჩანს, პრეტენდენტი ვერ ხვდებოდა მაზდას ცინორდენ როგორც ყვავილებიან კაცს თუ მაზდას ცინორდენ როგორც პოეტს და პოეტი კაცი იყო თან ძალიან მოწყვლადი კაცი იყო იოლად და რა თქმა უნდა გულიატკინა ამ ქალმა ორი წლის მერე ეს ქალი იტალიაში წასულა. თითქოს ამ სიყვარულის პატივსაცემად მისი გვარი აიღო ფსევდონიმად. და კიდევ იყო არის მესამე თეორია, რომ ამ გვარის გრანელი დირიჟორი ყოფილა ჩვენთან ჩამოსული, რომელსაც ჩაუტარებს მოწონებია ტალენტის. მოკლედ ორ შემთხვევაში მუსიკას უკავშირდება, ერთ შემთხვევაში მის სულიერებას და მის არსებას. ის განიცდიდა თავს როგორც მარცვალს. მარცვალი კი მოიხსენებათ როგორც ახალებაში ამათქვამი, თუ არ მოკვდა დარჩება ერთი და თუ მოკვდა გახდება მრავალი. ანუ სულიერი აღორძინების ნიშანი არის და ეს ნამდვილად გავს იმას, რაც წარმოდგენას მასთავის თავზე ქონდა. ეხლა ეს ლექსი აშკარად გვაჩვენებს ზუსტად იმას, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ადამიანი სამყაროში მოცული მარცვალია, რომელიც უნდა მოკვდეს და რომ ეს სიკვდილი სადმე კი არ არის დროშის სხვაგან, რომ ეს სიკვდილი როგორც მამადაშვილი ამბობდა, აქვეა ახლოს სიკვდილი და სიცოცხლე ერთად ცხოვრობენ, ჩვენ ცხოვრებაში უამრავი სიკვდილია. და ახლა ნახეთ როგორ ამბობს იგი, როგორ იწყებს ამ ლექსს. ახლა უფრო ხშირია შეცდომების დაშვება. აი ესე იწყება ეს ლექსი. რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ახლა? ახლა ნიშნავს აი ამ დროს, ამ ეპოქას, თუ ახლა ნიშნავს წელიწადის დროს და სხვა. მე ვფიქრობ, რომ იგი ლაპარაკობს ივნისზე, როდესაც მართლაც მატულობს შეცდომები მზის გამო. Ну, ახლა ვინც მძღოლი ბრძანდებით, გეცოდინებათ, რომ როგორც კი დათფება, ეგრევე აირევა მოძრაობა ხოლმე. ზოგიერთს ამ მითამართლებს, რომ მძღოლებს თვალი გაურბით, ქალები უფრო ლამაზად გამოიყურებიან, ან ნაკლები აცვიათ სხვა, ზოგი ფიქრობს, რომ ტვინზე მოქმედებს სიცხე და ასე შემდეგ, ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია, რომ სტატისტიკა წარჩვენებს, რომ ივნისი არ არის კარგი დრო შეცდომების არ დასაშვებად. და ახლა ამ ლექსში ივნისზეა ლაპარაკი. ეხლა მოდის ივნისი ირგვლივ მწვანე მოლია. ძალიან ეშინია ავტორს, რომ სადმე ქალაქში არ წარმოვიდგინოთ თავი. ირგვლივ მწვანე მოლია, ეს არ არის ბაღი ქალაქში, ეს აშკარად სხვა ტერიტორია, სხვა სივრცეა. ეს ამ თარი, ამ ზეგანია, რაღაცნაირად დიდი მწვანე მოლი იგულისხმება, მერე გამოჩნდება, რომ ეს ნამდვილად ასეა და ამას მერე მოყვება, ესე იგი ამ ლაპარაკს, ესე იგი ითქვა ორი რამ. არის სამი რამი თქვა, არის შეცდომების დაშვების დრო, ცხელა ივნისია და არის ირგვლივ მწვანე მოლი. ანუ ნათქვამია, აღნიშნულია დრო, აღნიშნულია სივრცე. ეგრეთ წოდებული ქრონოტოპოსი მოცემულია და ისიც არის ნათქვამი, რას იწვევს ეს დრო და სივრცე, ეს გადაკვეთა ივნისი მწვანე მოლი ნიშნავს მწვანე, მინდორი თურმე ნიშნავს შეცდომების დაშვების დროს. და ამის მერე ამბობს, რომ სამაგიეროდ ეს ახლა ხდება შეცდომა. შეუცდომელი იქნება მომავალი, რომელიც იტყვის, რომ ტერენტი გრანელი დარჩება ისტორიას. აი, რომ ამბობს, რომ ახლა შირია შეცდომების დაშვების დრო, იმის თქმა უნდა, რომ ეს ახლა არის ასე შეცდომები და ვერ მხედავთ მე. დადგება დრო, როდესაც ჩემი გვარი, ტერენტი გრანელი, ჩემი წმინდა სახელი დარჩება პოეზიას. ეს ძალიან გავს დიდი რუსი პოეტის მარინა ცვეტაევას ეს ცხინვალე ლექსი, რომელიც შესანიშნავი თარგმანი ყოველ შემთხვევაში აი ამ ადგილის, რომელიც ამბობს, რომ ჩემი ლექსები დარჩება ამას წინათ მოგვაწოდა გიორგი ლობჟანიძე, აი ცხინვალე თარგმანი, ეს ისეთი დრო დადგა, რომ ჩვენ არ ველოდებით წიგნში როდისდები ჭდება, ეს პირდაპირ ფეისბუქში იყო და შესანიშნავი, აი ძალიან კარგი შტაბიშტლება დატოვა. ზუსტად იმას გავს, ის ამბობს, რომ ჩემს ლექსებს და ჩემს წიგნებს, რომელიც ახლა ინტერესდება, თავისი დრო მოუვა. ეს კაციც გვეუბნება, რომ მის გენიას, მის პოეზიას, მის წმინდა სახელს და მას ასე მოიხსენიებენ, აუცილებლად დაუდგება თავისი დრო, იმიტომ რომ მისი გული და სისხლი არის ჩადებული აი ამ სიტყვებში, გახსოვდეს იგი. იმიტომ მას ახსოვდა კვდომა და მან იცოდა, რომ მოკვდებოდა, მერე დაიბადებოდა და არა მანამდე. სიკვდილი მისთვის არის დაბადება. და ამის მერე, და ჩვენ არ ვამბობთ შემთხვევით სიტყვა დაბადებას, ამის მერე წელი ასეთ სიტყვები: დღეს 3-ია ივნისის, მინდა იყოს 13. სულიად გამოუცნობი
ფრაზა ერთი შეხედვით, მაგრამ მხოლოდ ერთი შეხედვით. საქმე ის არის, რომ ტენდგრანდი ერთი თეორიის მიხედვით 3 ნისაა დაბადებული, მეორე თეორიის მიხედვით 25 ნოემბერს. ამ ლექსიდან აშკარად ჩანს, რომ დაბადებას როგორც კი მოახლოვდი ციკლისა დაბადება, ინცუსაც ახსენა თავის დაბადების დღე. დღე 3-ია ივნისის და მე რეთქვა, მინდა იყოს 13. მან თქვა, რომ დაწყებლილია მისი დაბადების დღე. ეს 3 ივნისი სინამდვილეში 13-ია. მინდა იყოს ნიშნავს, რომ სწორი იქნებოდა 13 რო ყოფილიყო. იმიტომ რომ იგი თავის თავს თვლის უბედურ ვარსკვლავს, რაც ვარსკვლავზე გაჩენილად, იმიტომ რომ მის გარშემო არ არის სიყვარული, მის გარშემო არის ციხე, მწუხარების სავანე. სიცოცხლე რომ დომებოდა, სიკვდილს არ ვინ დომებდი, მის არ იქნებოდა ჩემთვის შავი სამარე ამბობს ის. ანუ მას არ უნდა ეს სიცოცხლე. მას უნდა ის სიცოცხლე, ის, რომელიც ახლა აქვს, ამ მას უნდოდა უკვდავება, მას არ უნდოდა ის სიცოცხლე, რომელშიც მას არაფასება. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აქ ლირიკული გმირი ლაპარაკობს, მაგრამ ეს ლირიკული გმირი ძალიან, ძალიან ახლოსა ტერენტი გრანტთან. ტერენტი გრანტთან ფაქტობრივად მე, რომელსაც ის ამბობს პოეზიაში და ტერენტი გრანტი, თითქმის 100%-იანი დამთხვევით მიყვება ერთმანეთს. ასეთი ადგილები აქვს გალაქტიონსაც, ასეთი ადგილები რა თქმა უნდა აქვს ბარათაშვილს, მაგრამ ტერენტი გრანტთან ეს შეცხმა არის წარმოუდგენელი. ფაქტობრივად ვერც დაწევდა ამდენ ბევრ ლექს ვერ დაწევდა, დიდხანს ვერ იცოცხლებდა, ეს სულიად ნათელი იყო. ბარათაშვილს შეერდლო დიდხანს ეცოცხლა, ის შემთხვევამ შეიწირა. და ის რა გენიოსიც იყო, ის გენიოსი დარჩებოდა, მაგრამ ტერენტი გრანტს მე მგონი აღარ შეერდლა. აი ბოლოს რომ აღარ წერდა, უკვე ნიშნავდა, ეს უკვე ნიშნავდა, რომ გარდაიცვლებოდა. ამის შემდეგ ლანდშაფტი ჩნდება, სად ხდება მოქმედება. სადღაც მთასთან იწვიმა, სადღაც მთაზე ბურია. ვითხარით, აი დიდი ველი, მთა, მთაზე ბური, ნისლი, ამნაერი ჰიმილი, უცინ მე არ ვიცოდი. ახლა ასეთი გადასვლები უყურს მაგალითად დიდ პოეტს და ძალიან დიდ მწერალს ვლადიმერ ნაბოკოვს, ასეთი მოულოდნელი გადახტომები. როდესაც ლაპარაკი არის ბუნებაზე, როგორც წესი, რა თქმა უნდა, ის იმიტომაა, რომ სულიერება უნდა გადმოსცეს და როდესაც ამბობს, რომ სადღაც მთაზე იწვიმა და სადღაც მთაზე ბურია, გვეუბნება პირქუშს, ბუნების პირქუშს სურათებს, წვიმა, ნისლი. და უცებ ამბობს, ამნაერი ხიმილი უწინ მე არ ვიცოდი. ანუ უწინ მან, როგორც ჩანს, გულწრფელი, უბრალო ადამიანური ხიმილი იცოდა. ახლა ეს მწარე ხიმილია, ეს წვიმისა და ნისლის ხიმილია. ეს არის ის ღიმილი, რომელიც აღბეჭდილი არის სიკვდილის ნიშნით. და იმ წუთას, როგორც კი ამას ახსენებს, როგორც კი სიკვდილის ნიშანს ახსენებს, იმ წუთას ახსენებს თავის უსაყვარლეს ტერმინს მარადისობას. უსაყვარლესი არის მისთვის, იმიტომ რომ მას ამისი მედი აქვს. მას არ აქვს იმ ქვეყნის და იმ მიწის და იმ საზოგადოების და იმ ხალხის იმედი, რომელშიც ცხოვრობს, მას აქვს ცის და ცაზეანთებული ვარსკვლავების იმედი და ცაზე კი ანთებულია ვარსკვლავები სიმბოლო თეთრი მარადისობის. ძალიან ბევრ კულტურაში არის ვარსკვლავი მარადისობის სიმბოლო. ვარსკვლავის რვა ანარეკლი არის მარადისობა. საქმე ის არის, რომ მოგეხსენებათ ადამიანის რიცხვი, როგორც როჯერი ამბობს ფსიქოლოგიაში და ისაც არის 7 პლუს მინუს 2, ანუ 5-დან 9-მდე მერყეობს. ზოგიერთისთვის 5 არის ეს ნიშანი, ეს მინიმალისტებისთვის, მაქსიმალისტებისთვის 9. ჩვენ გვაქვს 9, მე-9-ცა, მე-9-მთა გადავიარე და ასე შემდეგ. რუსებს აქვს 600, ბევრი აღნიშნული, რომაელებს აქვს 600, ბევრი აღნიშნული, ძალიან ბევრ ხალხს მსოფლიოში აქვს 7 და მარადისობას კი აღმოსავლეთში აქვს დამკვიდრებული ეს რიცხვი 8. რვიანი. 8 არის კვირაში 8 დღე არის ინგლისელებისთვის, იმიტომ რომ იმ დღესაც ითვლიან, როცა იწყება და იმ დღესაც ითვლიან, როცა მთავრდება, ანუ ორშაბათიდან ორშაბათამდე რო ითვლიან, მეორე ორშაბათსაც მიაკვლიან ხოლმე. ამიტომ თუ კი ვინმეს გიკვირთ ბიტლები რომ ღერიან 8 days in ხო იცოდეთ, რომ ეს ინგლისური ამბავია, ისინი ასე ითვლიან. საერთოდ ეს ინდოევროპელებს ახასიათებს, რომაელები რო ითვლიან, რომ დღეს, მაგალითად დღეს ლათინურად რო ვთქვათ, არის რაღაც რიცხვი და უშუალოდ არის 30 ოქტომბერი, მაშინ ისინი თვლიან, რომ დღეს არის 30-31 პირველი, 3 დღე 1 ნოემბრამდე, ანუ დიეს დღეს ად კალენდეს ნოემბრეს.
ანუ სამი დღე ნოემბრის კალენდრებამდე, ანუ 1 ნოემბრიდან ასე ითვლება. რომაელები ყველათ არ მიხსენებია, მაგრამ მომენტო მურიში არ არის საქმე, აქ კიდევ შეხვდება რომაული კვალი, მათ შორის, როდესაც ვარსკვლავებზე არის საუბარი. იმიტომ რომ რომაელებს აქვთ ეს გამონათქვამი პერასპერა დასტრა, ანუ ხაოიანიდან, ანუ პრობლემებიდან ვარსკვლავებამდე. ანუ უკვდავებასთან მოხვედრა ხდება მხოლოდ სიკვდილის გავლით. ჯოჯოხეთი უნდა გაიარო სამოთხეში რომ მოხვდე და აი ამას ამბობს, ამ დანტესეულ ამბობს ეს ლექსიც, რომ პოეტი, მისი სულიერება, მისი სული, მისი აქაური არსება, დამქვეყნიური არსება, ანუ ტერენტი გრანელი ახლა არის ჯოჯოხეთში. მაგრამ მოხდება სამოთხეში, სადაც არის თეთრი მარადისობა. ახლა დამქნა არ ვიცის ამბობს. მე როდესაც ასე ვარ და როგორ დასნიშნავს, როდესაც ასე ვარ, ეს ნიშნავს, როდესაც არეულია, როდესაც ცუდათა, როდესაც სულ სეპარება აჩრდილების სიბერის. ანუ ბებერი არ არის, ახალგაზრდა, მაგრამ სულ სეპარება დაბერების ნიშანი, სიკვდილის ნიშანი, მოდის სულთან. მე ძლიერი ტალანტი და წამოვა უზმნო კონსტრუქცია, სადაც ველოდები ძმას, რომ მე ძლიერი ასე და ასე ვიზამ, ან ვარ ვაკეთებ რა, არა, იქნება უზმნო კონსტრუქცია, უზუსტესი პოეტური ხატი, ასე გამოხატა ზმნის გარეშე. ჩვენ ველოდით ზმნას და ზმნა არ არის და ამიტომ ჩვენ ხვდებით, რომ მან თქვა, რომ ზმნა ჩვენ უნდა დავამატოთ. მე ძლიერი ტალანტი, ზეციური არსება, ჩემი ნაზი სამშობლო, ლაჟვარდები, ცისფერი, ყველგან დააკლოსნა. უნდა ეთქვა ჩემი ლამაზი სამშობლო, ცისფერი, ლაჟვარდები, უნდა ეთქვა მე ძლიერი ტალანტი ვარ, მე ვარ ზეციური არსება. წაგვართვა ეს ყოფნა ზმნის ეს ფორმები. იმიტომ რომ ეს ლექსი ამაზე ლაპარაკობს, ყოფნა მთავრდება. სიკვდილი მოდის, გახსოვდეს სიკვდილი. სიკვდილი დაიწყებს, სათაური არის მემენტო მორი, და დაამთავრებს ამ ლექსს. ბოლო სიტყვები იქნება ეს მემენტო მორია. სიკვდილის დასაწყისით და დასასრულით მან თქვა, რომ ეს არის ლექსი, რომელიც ბოლო ამოსუნ თქვა არის. აი, ადამიანი რო კვდება და ბოლოს რო ამოიხრიალებს, ეს არის ბოლო ამოსუნ თქვა, ეს არის სიკვდილი და ეს არის შავი ღამის მძიმე და უსაშველოს და ის იტყვის ზღაპრულად პოეტურ ფრაზას. მახსოვს ჩემი სოფელი მისი ყრუ ადგილები. სოფელი იმ წუთას ხდება, წუთი სოფელი, როდესაც ჩნდება მასში უდაბნო მისი ყრუ ადგილები. სოფელი და ყრუ ადგილები. ეს არის მახსოვს, ანუ ეს არის წარსული, ესა ამქვეყნიური ცხოვრება, ახლა უკვე ჩვენ უკვდავი კაცის სული გველაპარაკება, ახლა რაღაც სხვა მინდა. იქ ჩვენ ეს არ გვენდომება. ძალიან ცნობილი ამბავი არის, მოგეხსენება, როდესაც ფარისევლების მოსწავლეები მივიდნენ ქრისტეს მოსწავლეებთან და დაუსვეს კითხვა, რომ ჩვენი წესების მიხედვით ქალს ქმარი რომ უკვდება, მერე მაზლს უნდა გაყვესო და მერე იქო ვისი ცოლი იქნებაო? ქრისტემ მოსწავლეებს ასწავლა პასუხი, რომ მერე იქ ადამიანი არ იქნება არც ცოლი, არც ვისი, არც ებრაელი, არც ეს ყველაფერი ზღაპარია. სული სხვა კონსისტენცია, სხვა რამე იქნება. მას სხვა რამ მოუნდება და ამას გვეუბნება. ახლა რაღაც სხვა მინდა. რაღაც სხვა უსახელო, რომ დაღუპა მომერის ამ ქვეყნიურად, რომ ვკვდება ახლა ამ წუთას, ვიცი დანამდვილებით. დიახ, ჩვენ ყველამ ვიცი დანამდვილებით, რომ დავიღუპებით. ჩვენ უბრალოდ არ უნდა ვიცოდეთ დრო და ადგილი. და ტერენტი მიცის, რომ დანამდვილებით მოელის დაღუპვა, მაგრამ ასევე დანამდვილებით, ასევე მყარად იცის, რომ იგი იქნება უკვდავი. მე მესმის გალაქტიონი ამას რო უსმენ და რას ხვდებოდა. ის ხვდებოდა, რომ მისინაში იდგა კაცი, რომელსაც შეიძლება სხვები ვერ ხედავს, მაგრამ ის ხედავს, რომელიც მოკვდავია და ახლავე მოკვდავია, იმიტომ რომ უკვე სიკვდილი აქვს შეფარული, მისი გონება უკვე კვდება, აი, დგას და კვდება, ის ურამში იქნება წასაყვანი, ის მოსავლელი იქნება. მაგრამ მიუხედავად ამისა, ტერენტი გრანელის კუბოს რამდენიმე კაცი მიყვებოდა ხების თითებზე და გვეწოდა იმდენი კაცი და მათ შორის ერთ-ერთი გალაქტიონი იყო. გალაქტიონი კარის მეზობლის გასვენებაში არ შევიდა, თავისებური კაცი იყო, მაგრამ ტერენტის უკან გაყვა, იმიტომ რომ იცოდა, რომ მის წინაშე იდგა ხალასი, ნამდვილი ტალანტი, ნამდვილი პოეტი.
ამ ლექსსაც დაიზეპირებდა მე ამ შეთანხმებულია მიჩი რა თქმა უნდა არის ან სიმართლის ელემენტები ან თავიდან ბოლომდე სიმართლეა მათი შეხვედრა ოპერასთან და ეს სამჯერ გამეორებული მემენტო მორის ლექსის საკითხვა ამის მერე ნათქვამია ნელა გადის დღეები ეს დღეები გადის უსაყვარლესი თემა არის პოეზიაში გალაქტიონსა აქვს დღეები რბიან ვალარმესა აქვს დღეები რბიან პინდარეს კონდა დღეები რბიან დღეები რომლის გარბიან აი ეს ულამაზეს სახეა აპოლინერსა აქვს აგერ არის ნელა გადის დღეები დაძნელია გარჩევა და მერე ძალიან საყვარელი სიტყვა ის სიტყვა რომელიც გალაქტიონის თოლში ასე დიდ როლს ასრულებს ძვირფასო ხედავ ხედავ აი აქაც მე ძვირფასო ვერ მოვალ გზა შენამდე შორია ანუ გამოჩნდა ბოლოს და ბოლოს გამოჩნდა ის ვისთვისაც წყდება გული ამ ქვეყნიდან რომ მივდივართ ვიღაცა არსებობს ძვირფასო ეს ქვეყანა რომელიც ამაოვება და დახატულია აქ როგორც ამაოვება აქ დახატულია ამისგან გათხოვის უფლების დიდი სიხარული მაინც თურმე რაღაცით გვაბამდა, რაღაცით გვაჩენდა და სულ ბოლო სტროფში გააჩინა ის ვიღაც, რომლისთვისაც ამდენი იცხოვრა, რომელსაც გაძლო ამ ქვეყნად. მე ძვირფასო ვერ მოვალ, გზა შენამდე შორია. გზა უკვე შორია, იმიტომ რომ უკვე იქიდან გველაპარაკება ეს ბუნებრივია, ჩემი გვარი, გრანელი პოეზიას დარჩება ჩემი სისხლი და ხორცი. ეს ჩემი სული და სისხლი, ეს მემენტო მორია. ჩემი გვარი გრანელი პოეზიას დარჩება თქვა მან და პოეზიას რა თქმა უნდა დარჩა დარჩა ეს გვარი სხვა რო არაფერი ყოფილიყო მარტო იმიტომ რომ დიდი პოეტი სხვა უფრო დიდი პოეტი ის მაინც ხო ვიცოდა რომ დარჩებოდა იმ პოეტის ბიოგრაფიაში შეიჭრა და ტერენტი გრანმა ისეთი ლექსი დაგვიწერა რომ შეუძლებელია გალაქტიონი ამ ლექსის გარეშე. აი სხვა პოეტია, გალაქტიონი სხვა პოეტია ტერენტი გრანელი, მაგრამ ისეთი ლექსი დაწერა გალაქტიონზე, რომ შეუძლებელია გალაქტიონს ილაპარაკო და რაღაცნაირად გვერდი აუარო ამას, იმიტომ რომ სხვებმა უბრალოდ შეაქეს. განსაკუთრებით შემდგომი ხან, რა მურმალება იმზემში აქო ოთხარჭილაძემ პოემა დაუწერა ახლა გალაქტიონს არაკლდა შემდგომი ხანის, მაგრამ თანამედროვეები მას არაკებდნენ ხოლმე. თანამედროვეთაგან მარტო ერთმა დაწერა ასეთი ლექსი. ავად ვიყავი, წუხელკდებოდი ალბათ მიხსენებს ახლა ზოზია თავის დისახელს ამბობს. გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზია. ყოველდღე ვიღებ ძვირფას ბარათებს, ბახში მივდივარ ეს დღე ცივია. გალაქტიონში მიწა ანათებს და ჩემში უფრო ზეცის სხივია შორს ქარი კივის ახლა მტერია ახლა გამდება მშვიდია სრული გალაქტიონში ლურჯი ფერია და ჩემს ლექსებს და მოსჩანს სუბსკრიბი ავად ვიყავი წუხელკდებოდი ალბათ მიხსენებს ახლა სოზია გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზია გალაქტიონში ისხედავდა დემონს დიონისუს აწყის სიმძლავრეს, სიბობოქრეს. აი როგორ დიდ მეცხრე ტალღას, დიდ ზვირთს, დიდ ენერგიას. ხოლო თავის თავში ხედავდა იმ სინათლეს, რომელიც ვარსკვლავიდან მოდის. გალაქტიონი ამ ქვეყნის არისო ის ამბობს. და ამაში 100%-იანია. გალაქტიონი ძალიან ბევრჯერ ლაპარაკობს სიკვდილზე, ხედავზე და ასე შემდეგ, მაგრამ ის ამ ქვეყნის ის არის კაცობრიობის არსებობის, აი ქვეყანა არსებობს, იმის სიმღერა არის. ხოლო ტენედი გრანელი არის სულის სიმღერა, რომელიც იქიდან უნდა დაკურებდეს. ასეთი პოზიცია მოუძებნა თავის თავს. ამიტომ მოკვდა ახალგაზრდა და მადლობა ღმერთს, მან გამოიცნო, რა თქმა უნდა, მან გამოიცნო, რომ მისი გვარი გრანელი პოეზიას დარჩებოდა. მისი გვარი გრანელი პოეზიას ძალიან ღრმად დაეტყო და ღრმად დარჩა. და მე ძალიან მიხარია რომ რაზრო გადის იზრდება ტენეტი გრანელის პოპულარობა მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ რომ ასეთი განსაკუთრებული გამორჩეული ხმის პოეტი არც დაიკარგებოდა